Cine s-a aflat la Gans, Robaga Sartobironistie, pe video musicaluri show-uri? Regiunea Psi s-a aflat la Soplebia Mățobeli, cu amnistie, cu adesua municipalității, cine a zis că s-a zeimă de aici. Centralul Moid ne-a zegat o penilie a adgălubrui mețarme bis producte, romulte ședinec, ne-a bis mierm surul și utrie. S-a șeba o sopul și patare bis Gans, obaze animatore video Santa Claus is runaway. A zis că s-a întrebi și emdec, specialul rat Mățobeli, scena regiunea Psi cartul este tradisuars cu obmada, a halgazrte mada igas. Საქართველოს პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით დაწყებული 2024 წლის საახალწლო ღონისძიებები ახალი წლის დღეები საქართველოში ქვეყნის ყველა მუნიციპალიტეტში იმართება. Მთავრობის მეთაურის ინიციატივით წელს ყველა ქალაქს საჩუქრად გადაეცა საახალწლო ილუმინაციები. Საქართველოს 63 ქალაქში და დაბა ბაკურიანში 23 დეკემბრიდან 13 იანვრის ჩათვლით მოეწყობა საშობაო ბაზრობები, გამოფენა გაყიდვები, საბავშვო გასართობი სივრცეები, გამართება კოსტიუმირებული ორკესტრისა და ზღაპრის გმირთა მსვლელობა. Ტერიტორიაზე განთავსებული იქნება ხის საახალწლო სახლები, ფოტოგადასაღების სტენდები და ინსტალაციები. Საახალწლო ღონისძიებების ფარგლებში მუნიციპალიტეტებში მცხოვრებ პატარებს თოვლის ბაბუად კბილეულსა და საჩუქრებს გადასცემს. Ძალიან ლამაზი და ცხიარი და ახალგაზრდები ძალიან კარგად ვერთობით, ძალიან კარგი გარემოა ყველა ხნის ადამიანისთვის. Ხულოში, ხელვაჩაურსა და ქედაში მთავარი ნაძვისხე უკვე საზეიმო დაინთო. Დაბა ხულო საახალწლო ილუმინაციებით განათდა. Ღონისძიების ფარგლებში გაიმართა კონცერტი ადგილობრივი ანსამბლების მონაწილეობით, რომელსაც ხულოს მუნიციპალიტეტის მერი ვახტანგ ბერიძე დაესწრო. Ქედაში ღონისძიება საახალწლო კონცერტით გაიხსნა, რომელშიც მონაწილეობა ადგილობრივმა შემსრულებლებმა მიიღეს. Ქედა წელს განსაკუთრებულად მოიშთო, რადგან საახალწლო განათებებით და ილუმინაციებით დაიტვირთა ნაძვისხის მიმდებარე ტერიტორია და განათდა ქუჩები. ღონისძიებას ქედის მუნიციპალიტეტის მერი, საკრებულოს თავმჯდომარე და საქართველოს პარლამენტის წევრები ესწრებოდნენ. Ნაძვისხის ანთების ცერემონია გაიმართა ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტშიც, ადმინისტრაციული შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც საზეიმო კონცერტი მიმდინარეობდა. ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტი წელს განსაკუთრებულად არის მორთული, რადგან ახალი განათებები და საახალწლო ილუმინაციები დაემატა, რომელიც საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის მიერ საჩუქრად გადაეცა ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტს. სადღესასწაულო ღონისძიებები ხულოში, ხელვაჩაურსა და ქედაში გრანდიოზული ფეიერვერკით დასრულდა. Განწყობა არაჩვეულებრივია, განსაკუთრებული მორთულობებით გაგვახარა წელს მუნიციპალიტეტმა. Ბავშვების ემოციები და ნათელი სახეები მოწმოს ამას. განსაკუთრებულად ლამაზია წელს ხულო. Მთავრობის ადმინისტრაციამ გადმოქცა საჩუქრად სხვადასხვა განათებები, რამაც უფრო ლამაზად, უფრო კარგად გაანათა ხულოს მუნიციპალიტეტი. მინდა მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი სრულიად საქართველოს და განსაკუთრებით ხულოში მცხოვრებ ადამიანებს. Ძალიან კარგი გაწყობა გვაქვს, ყოველ წელსაც ტარდება აქ ეს ღონისძიებები, წელს განსაკუთრებულად ლამაზი და სასიამოვნო. Დღევანდელი დღე განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და ლამაზია ჩვენი მუნიციპალიტეტისათვის. მე მინდა თითოეულ ხელვაჩაურს, თითოეულ საქართველოს მოქალაქეს მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი, უსურვო ბედნიერება, სიხარული, სიყვარული, ქვეყნის გამყლიანება, ოჯახში სიხარული, წარმატება და ულევი სიხარული. Დაიწყო საახალწლო ღონისძიებების კვირეული, რომელიც 12 იანვრამდე გაგრძელდება, გვექნება კონცერტები როგორც დაბაქედაში, ასევე სხვადასხვა ადმინისტრაციულ ერთეულებში და 12 იანვარს უკვე დასკვნითი კონცერტი გაიმართება ქედის კულტურის სახლში. Აქვე უნდა აღნიშნოს, რომ წელს ჩვენ მოვახდინეთ სხვადასხვა ლოკაციებზე განათებების დამატება და ასევე ნაძვისის მიმდებარე ტერიტორიაზე მოწყობილია ილუმინაციები. Ფოთის ცენტრალურ მოედანზე ქალაქის მთავარი ნაძვისხე გუშინ საღამო საინთო საკონცერტო პროგრამით ფოთელების წინაშე წარსდგნენ ქართული სცენის ვარსკვლავები. 6 იანვრის ჩათვლით ცენტრალურ მოედანზე გაიმართება ადგილობრივი მუსიკოსებისა და შემოქმედებითი ჯგუფის კონცერტები. ზუგდიდში საზეიმო დაინთო საახალწლო ნაძვისხე. 2024 წლის საახალწლო სამზადის არც ზუგდიდი ჩამორჩება, რადგან ქალაქს ბევრი ახალი განათება და ილუმინაცია შეემატა. Ნაძვისხის წინ გამართულ სცენაზე ზუგდიდელი მოსწავლეების კონცერტი გაიმართა. დამდეგი ახალი წელი ადგილობრივებს მიულოცა ზუგდიდის მაჟორიტარმა დეპუტატმა, პარლამენტის ვიცესპიკერმა ირაკლი ჩიქოვანმა. განსაკუთრებული განწყობით შეხვდნენ ქალაქის მთავარი ნაძვისხის ანთების ცერემონიას ლენტეხშიც. განახლებული ილუმინაციებით მოირთო მერიის წინ მდებარე თენგიზ გაზდელიანის სახელობის ცენტრალური მოედანი, თამარ მეფის ქუჩა და ამ ქუჩაზე არსებული სკვერები. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები
მაცხოვრებლებმა დამდეგი შობა ახალი წელი მიულოცეს ლენტეხს და სრულიად საქართველოს. საზეიმოდ აინთო ნაძვისხე, ცენტრალური ნაძვისხე ზუგდიდი, ძალიან მიხარია, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდაა შეკრებილი, ძალიან ბევრი ზუგდიდელი, ჩვენი ქალაქის სტუმარი და ძალიან სასიამოვნოა, რომ ყველა ეს ადამიანი იმედით შეხურებს 2024 წელს. წელს განსაკუთრებულად ლამაზია ჩვენი ლენტეხი, მთავარი ნაძვისხე აინთო, ძალიან გვიხარია ბავშვებს, გილოცავთ დამდეგ შობა ახალწელს, ბედნიერებას ჯანმრთელობასა და წარმატებას გისურვებთ და ველოდებით ხუთში ძალიან კარგ კონცერტს. საზეიმო დაინთო ახმეტის მთავარი ნაძვისხეც, ნაძვისხის ანთების ცერემონიას ახმეტის მუნიციპალიტეტის მერი მოქალაქეებთან, ბავშვებთან და მერის ახალგაზრდულ მრჩეველთა საბჭოს წარმომადგენლებთან ერთად დაესწრო. მთავარი ნაძვისხის ანთებასთან ერთად ასევე ჩაირთო საახალწლო განათებები, რომლითაც მორთულია ქალაქის ქუჩები. ასევე 22 დეკემბერს მარნეულში მუნიციპალიტეტის მთავარი ნაძვისხე საზეიმოდ განათდა ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანიზებით. ნაძვისხის ანთებასთან დაკავშირებით მასშტაბური ღონისძიება გაიმართა. საზეიმო ღონისძიების ფარგლებში მოეწყო საახალწლო ანიმაციური ფილმების ჩვენება, ხელნაკეთი ნიუტების გამოფენა გაყიდვა. სტუმრებს საშუალება ჰქონდა დაეგემოვნებინათ გლინტვეინი, ნუგბარი და ცხელი შოკოლადი. გარდაბანში კი მთავარი ნაძვისხის ანთების ღონისძიება ქალაქის ცენტრალურ ქუჩაზე დრამერების მუსიკალური პერფორმანსით დაიწყო, რის შემდგომაც სპეციალურად მოწყობილ სივრცეში პატარების საახალწლო განწყობის შექმნა ზე თოვლის ბაბუამ და კულტურისა და ხელოვნების ცენტრთან არსებულმა სიმღერისა და ცეკვის ანსამბლმა იზრუნა. განწყობა არის სადღესასწაულო, წინა საახალწლო, ამას რა თქმა უნდა თავის ელფერსენს ის მორთულობა, რომელიც უკვე ახმეტის მუნიციპალიტეტში და ქალაქში ახმეტაში ყოველწლიურად უფრო და უფრო ლამაზი და შესანიშნავი ხდება. წელს განსაკუთრების ლამაზია ჩვენი ახმეტა, ძალიან მიხარია, რომ ამდენი ახალგაზრდა მოვიდა ჩვენთან. Марта Сулгамазасия და დიდი მადლობა მინდა გადავიხადო მერიას ხელისუფლების ადგილობრივ რომ ჩვენზე ასე იზრუნა. წელს განსაკუთრებით ლამაზად არის გარდაბანი მორთული. საახალწლო განათებებს შორის არის ასევე სხვადასხვა ილუმინაციები, რომელიც მთავრობის ადმინისტრაციის გადაწყვეტილებით გარდაბნის მუნიციპალიტეტს გადმოეცა საჩუქრა. ძალიან სასიამოვნო გარემოა შექმნილი. და მნიშვნელოვანია მარნიოში ასეთი ღონისძიებების ჩატარება წინა საახალწლოდ, რათა უფრო კარგი განწყობით შეხვდეთ ახალწელს. 2024 წელი საქართველოში გამორჩეული იქნება, რადგან დაგეგმილი საახალწლო ღონისძიებები და აქტივობები ახალგაზრდებს საშუალებას აძლევს ახალი წლის დღეები საინტერესოდ გაატარონ და გაიხალისონ წინა საახალწლო განწყობა.